მოგესალმებით. გაგრძელებთ ქსოვის გაკეთილებას. დღეს მოგვწოვთ აი ამ უზორს. ამ ძალიან ლამაზ უზორს. ამ უზორით ქსოვენ ძალიან ხშირად კარდიგანებს, ჟაკეტებს. მე თუ მკითხავთ, რეკომენდირებულია და მეც ალბათ მოგვწოვდი უფრო ბავშვის ტანსაც. იმიტომ რომ რაღაც ისეთი სათამაშო სავით არის, სათამაშოებით არის, ხელის მოსაკიდებელი ისეთი. ამ ნაქსოვს ქვია ზოგი ეძახის მარცხლები ყურში, ზოგი ეძახის საჰაერო ბურსებს. მეც ალბათ უფრო მარცხლებს დავარდი. ძირითადი სქემა შედგება 6 თვალისაგან. საქსო ჩხირებზე თუ უნდა ავკრიფოთ იმდენი თვალი, რომ იმ თვლების რაოდენობა იყოფოდეს 6-ზე. ჩემ შემთხვევაში ნიმუშისთვის მე ავკრიფავ 24 თვალს. ამას პლუს 2 განაპირა თვალი. აქვს 24 თვალი. პირველი თვალი გადაგვაქვს აღმოჩენაზე და ვიწყებთ პირველ რიგს. პირველი რიგი იწყება ასეთნაირად. ორი უკუღმა. ერთი წაღმა. ორი უკუღმა. ერთი წაღმა თვალიდან უნდა მოგხსოვოთ 5 თვალი. იყურეთ. 1 ანუ 1 2 3 4 და 5. შემდეგ ვინაურებთ ისევ იმას პირველი სქემა რაც მოგხსოვეთ, ანუ უკვე 6 თვალი შედგა, ხო? 1 2 3 4 5 და 6. მე-6 თვალიდან ამოვგვანეთ 5 თვალი. ანუ იგივეს ვიმეორებთ ახლა უკვე. კიდევ 2 უკუღმა თვალი. 2 უკუღმა თვალი, 1 წაღმა, 2 უკუღმა თვალი და 1 წაღმა თვალიდან უნდა ამოვიღოთ 5 თვალი. 1 2 3 4 და 5. გადმოვიტანთ მარჯვენა ჩხირზე. შემდეგ ვაგრძელებთ უბრალოდ იგივეს. იგივე სქემას. 2 უკუღმა თვალი, 1 წაღმა, 2 უკუღმა და ასე შემდეგ. დავამთავრებთ უკუღმა თვალით. რიგს. აი ეს. შემოვატრიალოთ. სოფ უკუღმა ხარეს. გადაგვაქვს პირველი თვალი. ორი აღმა. 1 უკუღმა. 2 წაღმა. და ნამატ თვლებს, ნამატ თვლებს. სოფ წაღმათ. აი ესე 1 2 3 4 და 5. აი ეს 5 ნამატ თვალი შემოკარგებო. აი ხლა გაჩვენებთ. აი არის ეს. მოგესმით? ჩვენ ახლა აი ამას ვსოვთ. აი ეს 5 თვალი არის ეს. გავაგრძელეთ ქსოვა. 2 წაღმა თვალი, 1 უკუღმა
ორი ავრა, ორი ძაღლი და ისე ხუთი თვალი უნდა მოგხოთ ავღმართ. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ჩვენ ახლა მოგხოვეთ აი ეს ორი სექცია, ასე ვთქვათ. ორი მარტვი მოგხოვეთ და ახლა გვხსოვთ მესამე. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ასე რიგის ბოლომდე. გვწოვთ მესამე რიგს. გადავიტანოთ აღმა თვალი. მოგვწოვოთ ორი უღმა. ერთი წავნა, ორი უღმა, ხუთი უღმა, ანუ კიდევ შეგახსენებ, შემოკარგებ, რომ გვწოვთ ხმარ. აი ეს ის ხუთი უღმა, რომელიც შემდეგ აი ასეთნაირად გამოჩნდება ნაქსოვზე. ორი უღმა, ესე წავა ორი უღმა, ეს ორი, სამი, ესე ხუთი, ორი უღმა, აჰა, ორია, ერთი წაღმა, ორი უღმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ორი უღმა, ერთი წაღმა, ორი უღმა. ათი, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ორი უღმა, ერთი წაღმა. აი ეს წაღმა, აი ეს წაღმა შემოკარგებო. აი მაგას, აი ეს წაღმა ნაკლოში არის, აი ეს. ესე იგი, ჩვენ ახლა მოგვწოვეთ მესამე რიგი. მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე რიგები არაფერი არ იცვლება. შემოვატრიალოთ. ეს არის უკვე მეოთხე რიგი, უკუღმა, იგი, უკუღმა მხარის უკვე, წაღმა, მოგვწოვოთ წაღმაც, უკუღმა, მოგვწოვოთ უკუღმაც. ერთი, ორი, სამი, ორი წაღმა და ეხლა მარტოდ უღმა მხრიდან, ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ორი წაღმა, ანუ ასე ვაგრძელებთ ჩვენ უღმა მხარეს ქსოვას, როგორც გვიჩვენებს თვლები, როგორც არის განლაგებული, იმის მიხედვით. წაღმას წაღმას ვხსოვთ, უკუღმას უკუღმას. ესე იგი, ესე გავაგრძელოთ, მოვხსოვოთ. ეს არის მეოთხე რიგი, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე რიგებს რომ მოვხსოვთ, შევხვდებით უკვე მეშვიდე რიგის მოხსოვის დროს. ესეც ასე, მოვხსოვეთ ექვსი რიგი. ეხლა უნდა მოგვწოვოთ მეშვიდე რიგი. მეშვიდე რიგი იწოვება ასეთნაირად. გადაგვაქვს პირველი თვალი. მოგვწოვოთ ორი უღმა. აი ამ თვალიდან, აი ამ წაღმა თვალიდან უნდა მოვიყვანოთ ხუთი თვალი. ერთი,
ორი, სამი, ოთხი და ხუთი. გადმოვიტანთ მარჯვენაშუა. მოვხსოვოთ ორი უკუღმა. Ეხლა რომ ვცხოვდით, რომ ვამბობ იმ მარცხოვნებს, აი ეს არის იმ მარცხის სივრცე. ეხლა ჩვენ ნახეთ რა უნდა ქნათ, ეს ხუთი თვალი უნდა მოვხსოვოთ ერთად. და ეს როგორ უნდა გავაკეთოთ, ასე მიყურეთ, ნახეთ. ეხლა აქედან მე რო ჩავუყარო და აქედან რო გამოვიტანო, ეს ცოტა ძალიან მოუხერხებელია. ძალიან ძალიან მოუხერხებელია, ვერც ვახერხებ ფაქტიურად. ძალიან ძნელია. ამის მარტივ ვარიანტს შემოგთავაზებ. ანუ სამი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩრდილზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ზაფი და აი ამ ზაფს, აი ამ თვალზე გადმოვატაროთ სათითაოდ აი ეს სამი თვალი. და გამოვიდა ხუთ თვალში გამოყვანილი აი ეს ერთი თვალი. აი ესეც მეერად. ორი უკუღმა. მივედით ამ ზაღმად ხუთთან. გამოვიყვანოთ აქ ხუთი თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ანუ ნახეთ რა ხდება ესე იგი. დავხურეთ ერთი მარცვლი და ვიწყებთ მეორეს. ისეთ წადაკიცებურად იწოლება. ისეთ წადაკიცებურად იწოლება. ორი უკუღმა. ისე ხუთი თვალი შევხვდა. გადმოვიტანოთ სამი თვალი მარჯვენა ჩრდილზე. ორ თვალში გამოვიტანოთ ჯერ ჯერ ორ თვალში გამოვიტანოთ ზაფი, ორ თვალში. ისე. და აი ამ თვალზე, აი ამაზე გადავატარებ საკუთავად სამ თვალს. და გამოვკაცებ ცოტათ. ეს. ჩავაჯინე ცვლები კარგად. აგრძელებ ცდებას ორი უკუღმა და მივადექით ისევ აი ამ წაღმას. ეს წაღმა თვლების რიგი ერთგვარი ღეროა მარცხისთვის. ნახეთ, აი აი ერთგვარი ღერო, აი ესეთი ღერო. და ვხსოვთ ამ ღეროზე ნაყოფს 1, 2, 3, 4 და 5. შემდეგ ორი უკუღმა. 5 უკუღმა თვალი ერთად. უკვე ვიცით როგორ მოვხსოვოთ 5 უკუღმა თვალი ერთად. მარჯვენა ჩრდილზე გადავიტანთ. ორ თვალში გამოვიყვანოთ თვალი, ისე. და აი ამ თვალზე უნდა გადავატაროთ საკუთარ აი ეს სამი თვალი, დარჩენილი სამი თვალი. და გამოვქაჩოთ ცოტა ეხლა ეს თვალი. ორი უკუღმა. წაღმა თვალში გამოვიყვანოთ ხუთი თვალი. 1, 2, 3, 4 და 5. ორი უკუღმა. და განაპირა თვალი. აბა ნახოთ რა გამოვიდა. აი გამოვიდა ესეთი რაღაც. ეხლა ჩვენ ვხსოვთ უკვე მერვე რიგს გვაქვსები. დიახ, მერვე რიგს. დიახ, მერვე რიგი ეს.
გადავიტანოთ განაპირა თვალი, ერთი წაღმა, ორი წაღმა და უნდა მოგზოვოთ ახლა ეს ფილები. Უნდა მოგზოვოთ წაღმათ, უნდა მოგზოვოთ, რომ იქით ამ მხარეს გამოვიდეს აი ესეთი ფორმები. Ahí se te pone. Ay, ya. ¿No sé? Acordamos el cuerpo con más. Ahí está. No sé. Ven, hija, me gusta ver merve vidi. Metzre, miate. Metet, mete, da metor, mete, vidiz. Una muy xovos, y mis mejetis, puro, gorares, gano, te pude, le. Gatzenik zuzer da. Hori, ugoma. Ugoma zuzerdi. Ugoma. Ugoma zuzerdi. Dagma, da se rigis volonte. Anu, se rigis metre, miate, metetmete, da metormete. Lebi, meo metormete, rigepi, na mugsovot, imsa mihezi, purgurari, da mate bude, lebi. Asero se uhtevit, chuen, metamete, rigse. Mugsove, tormete, rigi. Μέσαμε τη ρίγη. Όριου κόμμα. Χούτι τσβάλι εύθαρ. Χούτι τσβάλι εσκάμε πάνω σε μη κοβίτσι. Καταβητάμε την άφη να τσέψε. Όρ τσβάλσι τα μόλιτα και μόνος. Είναι ενδέκριση κατάφατ. Αρέσει. Ну, кому хочу. Так, это так, это так. Ой, угодно. Так, мы отвалили, нам упал с хути твали. Эти, ой, сам, эти, так. Ой, угодно. Хути твали, это.
ორი უკვე დაღმართავიდან ამოვიყვანოთ 5 თვალი 1 2 3 4 და 5 ორი უკვე 5 თვალი Este es más de la manera de cotizar. El que está cerca. Muy ორი წამო, ეს არის უგმარები. სურათის მიხედვით. როგორც არის წლები განლაგებული. წამო. აი ამ წლებს ვსო. წამო. ნდერო. წამო მხარეს. უნდა გამოვიდეს აი ესე. Ay, no sé si recordamos de un poco más frío, recordamos el oreba. Por mí. Cargue, no sé si tengamos el oreba. Ay, ah, sí. Ese es el. Dejo a Bax de la Pixel. Hace Snyder. მეთხუთმეტე, მეთექვსმეტე, მეჩვიდმეტე და მეთვრამეტე რიგებს ვსოლთ სურათის მიხედვით. ანუ როგორ არის განლაგებული წლები, მოგვსოლთ ისე. აი, უთქვენოდ დავამთავრებ, რომ მივაყოლე და ეს იმიში ძალიანაც მოგვსწავენ. ყველაზე რა ხება საერთოდ არის. აი, ნახეთ, როგორ გამოიყურება რუხი ფერისტარი. ზუსტად დიდი ხარისხის. Тут შეგიძლიათ უფრო სქელი ჭირები, საქსოვი ჭირები გამოიყენოთ, უფრო ფულა და თავისუფალი ნაცნობი გამოვა. Ну, გარკვეულ შემთხვევაში ზოგჯერ ასეთი სიმჭიდროვის ნაცნობია საჭირო და ზოგჯერ უფრო თავისუფალი. ეს თქვენი გადასაწყვეტია ემონების მიხედვით. Так вам все арчивать, да серчивать. Вот ესე იგი, მე მოგწოვე ორი მინუსი ორ ფერში. აი ესეთი ძალიან ლამაზია, ძალიან მომწონს. და ესეთი ვიდეოს ასაცრეში მგონი თქვი, რომ რეკომენდირებულია ამ ნაცნობით უფრო ბავშვის ასაცრის მოქცევა. ამ ნაცნობით ქცოვენ კარგი განსაც. არის ძალიან ეფექტური, რელიეფური ნაცნობი. ჩვენი გაკვეთილი ასაცრის მიუახლოვდა. გამოხატეთ თქვენი
მოწონება ვიდეოს ქვემოთ, გააფიქსირეთ მოწონების ხილახზე. Ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩვენთვის, რომ უფრო საინტერესო უძორები მოვიწიო და შესაბამისად ვიდეო გაკვეთილებიც უფრო საინტერესო იქნება. დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ხილაკი, ასეთნაირად თქვენ არასოდეს არ გამოგრჩებათ ჩემს მიერ აკვირთული ახალი ვიდეო გაკვეთილები. Გუსურებ წარმატებას და მომავალში. Thank you.